მირიან მოდი ლამაზო ბელს არ გამოკართმებ ოთახიც არ დაგჭირდება კარგად შეხედეთ არის სწავლით და მანდ იქნება თქვენი ადგილი ოროსნებს მან დაყენებენ სად მოგაქვს ეს სკამი ბიჭო სად მოგაქვს ეს სკამი აქ არ დადგა ჩემი ადგილია ყველამ გვაისალა რა Seni sadik ne merok uyak vicek. Tuhuret. Merti ama çekedir razguanan. Lamazut gez armuşa o. Kiyahat muşa o. Tavedit. U kulturu ebi. Uy Mirian şey satsu da o. Baro Mirian. Zim yara ribicu. Midi midi cigari xar Mirian. Ва, Мириан. Როგორ ახარ ძმაო, რამდენი ხანი არ მინახი ხარ? სახლში მიგაქე? კაია. ისე რას დამსგავსები ხარ? მე ჩვენი კლასელების შეხვედრაზე მივდივარ. შენთვის არ ვქვა? ჰედე. შევხვდეთ უნდა ერთმანეთს, ძმაო. ბატონო მერიან თქვენი კრიშა ვიქნებით რა კრიშა დაცვა დაგჭირდებით დაცვა მოდით აი, შეხედეთ. კარგად ისწავლეთ და თქვენც ეგეც კამზე მოხვდებით. ბატონო მერიან. ბატონო მერიან, ერთი პატარა ნავესი მოგიხდებოდათ. თაული მზე წვიმა. თქვენის თანაკაცი თაკარამზეში არი ვარგებს. მე მინდა შუშა. კი ბატონო. ცა მინდა ჩანდეს. კი ბატონო. კარგია ცა. აბა დავიწყოთ რა გინდა? ჩამომაჯინე რა მაქვს კამზე მერიან? დეპუტატობა მინდა. მაგაზენაკლები ჩათლახებარ. მე ურიგოთ მეკუთის, მე ვეტერანი ვარ. ვეტერანი არ ვიცი მე. ზეც კი არ არიგებენ აქ. შეიძლება. წამოვდა. მე ვეტერანი ვარ. ეგ დადეკ.
აი ესე. ბატონო მირიან, ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. ჩამომაჩინეთ მაგსკამ ზეგებ თქვენი წყალი გადმომესხას. ეე, სულ მძღოლი ხომ არ ვიქნები. ისე კარგი გენერალი დადგებოდა ჩემგან. და რა თქმა უნდა თქვენ გვერდით ვიქნებოდი. დაჯე. ო, რაძნელი ყოფილა? აბა, ადვილი რო იყოს, ხო ყველა დაჯდებოდა. ა? ა. თქვენ რაზე შეწუხებულ ხართ? იმდენი რამე მჭირდება, არც ვიცი საიდან დავეთ. მე სამსახური მჭირდება. მაგას არაკეთებს გენაცვალე. ჰეიც. რა ვიცი და მეზობელი იყო ჩემი და არ გაუკეთა. მასონების ბრალია ეგ ყველაფერი. რა ვიცი. მირიან. აა. შოუ ბიზნესი მინდა მარტო. ისედაც თქვენი არ არის? თავარი მინდა ვიყო. დაჯე, დაჯე, მოდი, დაჯე. აი! დედაკლაკენ. დედაკლაკენ. პატარა ხარპატარა ეს ბინარის დირიჟორი იყო ადრე ერთმანეთ მოგდო ისეთი ფეხბურთელები ყავდა სად იყავ ბიჭო მაშინ აბსურდ სად ხარ მეგობარო, წაი გაჭედი ერთში. მირიან, ერთმა ხზე რო იდიქით, გასო ცოტა ხარ ჩამოსი. ჩემი კლასელია, მადროვე, ჩემი კლასე. ი 5 მოხდა. მოხდა. შენადა ესენი ვინ არის? უსაქმურებს რა გამოლებს ბატონო მირიან? ინდათ ეხლავე მოვაცილებ აკაურობას. დაანებე თავი ამისთვის არ ვიბრძოლეთ. ჩვენთან ხომ დემოკრატია. მოსწრებული პასუხია ბატონო მირიან. თქვენ რა უნდა სთხოვოთ? ჩემი ქმარი მყავს მოყვანილი. ვერც ერთ სკამზე ვერ გაჩერდა, ეგებ ამ სკამა მაინც უშვებს. მართლაც ბორიაბ დადო ბურთი და შეხოდო დადექი რიქში და გაიგე აი შეხოდო და არ ხარ მოიწმინე გენაცვალე აი ხო მაიმუნი გაიგე შენ არა რა თქვი კაცი კოსმოსში გაფრინდა და ამრიგებს არ დაადგას საშველი რიგიც მასონების მოგონილია ჩახრე სიგარეტი რიქში მოწევა არ შეიძლება ხო პრივეტ აუმარჯოს შვილო მირიან, გახსოვს რა პატარა იყავი? არ მომეკაროთ მიშველე მირიან, მაინა მირიან, მაინა მირიან, რაიმე შოკოლადი ფეიქოვის მაზი. გავატაროთ, გავატაროთ, გავატაროთ ესე. აბა წნევიანები, მზეს მოვერიდეს. სიგარეტიც მავნებელია. არა, რაგნას მაგანაც. ოჯახი ყავს. ნაყინიც მასონების ხელშია ბატონო. ავედი და აბა თქვენიც, მალე გამოვივლი. არა, მაროშნი, მაროშნი. იმარა, ამ დახეულებთებით როგორ დაფრინავს? სკამი მოგიდათ არა? არ გახედავ. სამხედროების ადანია ჩამოვაგდონ ერთი. უნდა იფრინოთ. ეს არ დაფრინავს. და სკამის აღადაჭი დებათ. ცოცავი ადგილოს. ციგნი მინდა გამოვცე. ბევრი არ დაჯდება, პატარა ციგნია. რა დროს ციგნია? ბიჭო, ვერ ხედავ ქვეყანაში რა ხდება? ყველასთან ვიყავი. თქვენი იმედიღა დამჭა. არა, არა. მაგისტრის ვერ დაგაჯდე.
ამა ჩემი ზარმაცი მაგ. ბევრი ხალხი მოვიდა. სკამი დამაგდა. მათხოვეთ თქვენი სკამი. მალე დაგიბრუნებთ. აი გიჟდები რა, გიჟდები რა სანკადრულობს ეს ხალხი ამ სკამის გულის. დაიღე! ბაჟილი! ეს ამხელა თვითფრინავი როგორ დაფრინავს? ჩვენია? ჩვენი არა ისაა. დაგ ბომბას ვითო? ვერ გამედავს. ჩამოვაგდებ და მორჩა დამთავრებულია მაგის აკრიტი. აგე რა. აზიმუტი! კუთხე! გრადუსი! ოჩიმე! ყორცნა! ოჩა! ხედავ, მოვიდნენ. ეგენი ცხო ჩვენსავით რიგში იდგნენ. ბედი უნდა ყველაფერს. ბატონო მირიან, ლურჯი ფერი დაგვაღდა და ხომ არ... აი, მეც კი მაქვს კამი. ჩემ და რატომ არ მოდიხართ? ხელი ბიჭუ, ხელი ბიჭუ შენი. ეს მოხსს. დედა. არა, როდემდე უნდა გიგვიდეს? მეც კი მიდა. მოვიდნე. ისე მოვიდნე რა გვეშველება. რას მოვესწარით? მე ვიდებ. სკამის გულისთვის. რა ხდება? გამაგებინეთ რა ხდება. დაგიღუპეთ. მე დაგიღუპეთ. მე მერე უნდა ჩემს. ამის გულისთვის უნდა დაინგრეს ქვეყანა. ეს არის დემოკრატია, ეს არის თავისუფლება. დასვა მიშველეს მე ხომ თქვენთვის. ხელი აიღე ტრაგედიდან. დასვა, დასვა მიშველეს. ამი უნდა დასვა, გამაგდით დასვა. მიშველეთ გამაგდით ღმერთო რატომ? მე ვიღო ბოზი რაგინდა ჩემგან.